პლანი ქართული ოცნების ინტერესების სადარაჯოზეა. მიტაცებული არჩევნების დავებზე მოსამართლეები ყველა შუამდგომლობაზე უარს ამბობენ. ამის კიდევ ერთი მაგალითია დღეს თბილისის საქალაქო სასამართლო, რომელმაც ყველა სარჩელი გააერთიანა და არ დასთანხმდა ცალ-ცალკე განხილვას. პროცესი ახლაც მიმდინარეობს. ივერი აბაშიძემ ოპოზიციისა და ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის არც ერთი მოთხოვნა არ დააკმაყოფილა. მოსამართლე მარც სასამართლო ექსპერიმენტი ჩაატარა ფარულობის ტოტალური დარღვევის დასადგენად, არც ცესკოსა და სმარტმატიკ შორის გაფორმებული ხელშეკრულებები გამოითხოვა. ეს უარყოფილი საკითხების მცირე ნაწილია. სავარაუდოა, რომ თამარ კორძაიას წლების წინ მიღებული გადაწყვეტილება, რომლითაც მოსამართლე ივერი აბაშიძის უვადოდ განწესებასაც მხარი დაუჭირა, სანანებელი გაუხდება. მოსარჩელეების 11 შუამდგომლობიდან მოსამართლემ დღევანდელ პროცესზე არც ერთი არ დააკმაყოფილა. მოსამართლემ უარითქვა სასამართლო ექსპერიმენტზე, რომლის ანალოგიც თეთრიწყაროს რაიონულ სასამართლოში ჩატარდა და დადასტურდა, რომ არჩევნებზე ფარულობა დარღვეული იყო. ივერი აბაშიძე არც 56 მოწმის მოსმენი დაინტერესდა, რომელთაგან 3 სპეციალისტია. მოსამართლეს არც ის აინტერესებს, შესაძლებელი იყო თუ არა ამომრჩევლის კონტროლი ქართული ოცნების მიერ საარჩევნო უბნებზე განთავსებული კამერების მეშვეობით, რომელიც შესაძლოა პარტიის შტაბებს ან ეგრეთ წოდებულ კოლ-ცენტრებს პირდაპირ ჩანაწერებს აწვდიდა. სასამართლო მარც ცესკოსა და სმარტმატიკთან გაფორმებული დოკუმენტების შესწავლა ისურვა. ოპოზიცია ეჭვობს, რომ ცესკომ სმარტმატიკის ბრენდირებული მარკერები არჩევნების წინადღეს შეცვალა, რითაც შესაძლებელი გახდა ამომრჩევლის ნების გაგება. რომელიც ტოვებდა სწორედ იმ ყვალს, რის საფუძველზეც ილახებოდა ფარულობის და შესაბამისად თავისუფალი ნების გამოხატვის კონსტიტუციური პრინციპები და რაც გახდა სწორედ მასობრივი კონსტიტუციური პრინციპების დარღვევის საფუძველი. საარჩევნო ბიულეტენზე არჩევანის დასაფიქსირებლად გამოყენებული სპეციალური მარკერები საარჩევნო ადმინისტრაციას კომპანია Smartmatic-მა მიაწოდა. აღნიშნულ სადასტურებს კომპანიასთან გაფორმებული ხელშეკრულება და მათ შორის მარკერების მიღება ჩაბარების აქტები, რომლებიც საჯაროა და განთავსებულია სახელმწიფო შესყიდვების ელექტრონულ სისტემაში. კატეგორიულად ვაცხადებთ, რომ პოლიტიკოსების მიერ გავრცელებული ინფორმაცია ცესკოს მიერ მარკერების შეცვლის შესახებ არის სრული სისრუე და საზოგადოების შეცდომაში შეყვანას ისახავს. ისევე როგორც სააპელაციო სასამართლოში საქმეები ამ შემთხვევაშიც გაერთიანდა, მიუხედავად იმის, რომ ოპოზიციური გაერთიანებებისა და ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის საჩივრები ერთმანეთისგან განსხვავდებოდა. საიას არჩევნი შეეხება საოლქო საარჩევნო კომისიების შემაჯამებელი ოქმების გაუქმებას, ასევე ცესკოს განკარგულების გაუქმებას, რომლითაც ჩვენი საჩივარი არ დაკმაყოფილდა აღნიშნული ოქმების გაუქმების და ელექტრონული ტექნოლოგიები ჩატარებული არჩევნების ნაწილში ბათილაცნობასთან დაკავშირებით აღნიშნული ოლქების გადაწყვეტილებების. ჩვენი საჩივარი ისევ და ისევ ეფუძნება იმ გარემოებას, რომ არჩევნების ჩატარების პროცესში დარღვეული იყო ნების თავისუფალი გამოვლენა, ასევე ფარულობის პრინციპი, რომელიც კონსტიტუციური პრინციპებია. მოსარჩელეები ფიქრობენ, რომ სასამართლო პროცესი ფორმალურია და მოსამართლეს გადაწყვეტილება უკვე მიაღებინეს. საქალაქო სასამართლოსგანაც ბუნებრივია მოლოდინი არავის არ აქვს, თუმცა ცესკოს და ხელისუფლებას უნდა ძალიან დიდი ფასი დაუდგეს ის, რომ ფარულობის პრინციპის ტოტალური დარღვევით მიღებული შედეგები უნდათ რომ გააფორმო. საოლქო კომისიების გადაწყვეტილების გაბათილებაზე დავა კანონმდებლობით ორ დღეში უნდა დასრულდეს. ოპოზიცია ყველა ოლქის გადაწყვეტილების ბათილობას მოითხოვს, ახალგაზრდა იურისტთა ასოციაცია კი იმ ოლქების, სადაც არჩევნები ელექტრონული სისტემით ჩატარდა.